ზურაბ გიკაშვილის შემოქმედება გამოირჩევა ჟანრობრივი მრავალფეროვნებით და იქნება ეს ნატიურმორტი, პეიზაჟი, პორტრეტი, თითოეულ მათგანში ერთგვარი ეგზისტენციალური საკითხები არის დასმული. მხატვარი საკუთარ თავში ჩაღრმავებით და მედიტაციით ცდილობს საკუთარი თავის გამოხატვას და აქ წარმოდგენილი ნამუშევრების ნაწილი დაცულია ათინათის კერძო კოლექციაში, ნაწილი კი თავად მხატვრის კოლექციიდან არის და ვფიქრობ, რომ აქ მოსულ დამთვალიერებელს საშუალება ექნება თვალი გაადევნოს ზურაბ გიკაშვილის შემოქმედების დიაპაზონს. ერთ-ერთი მთავარი ნიშანი, რაც თითქოს გასდევს მის შემოქმედებას, არის ერთგვარი მელანქოლიური, რაღაცა სევდანარევი განწყობა და ამასთანავე მისი ნამუშევრები საოცრად ექსპრესიული არის. აი ეს ამ ორი თემის ურთიერთდაკავშირება ძალიან თვითმყოფად და გამორჩეულს ხდის მის შემოქმედებას.